შავი ზღვის სანაპირო, შეკვეთილი. გურიის ამ საზღვაო კურორტს მრავალი წელია ცხოვრების უცვლელი, მშვიდი რითმი აქვს. სოფელში 60-მდე ადამიანი ცხოვრობს და რამდენიმე სასტუმრო ფუნქციონირებს. მოსახლეობის შემოსავლის ძირითადი წყარო სეზონზე სახლის გაქირავებიდან შემოსული თანხაა. შავი ზღვის სანაპიროს ამ პატარა სოფელში წლევანდელი ზაფხული სულ სხვანაირად დაიწყება. ამბობენ, რომ შეკვეთილი როგორც ქართველი, ასევე უცხოელი ტურისტებისათვის ერთ-ერთი ყველაზე მიმზიდველი კურორტი გახდება. მიზეზი 5 ჰექტარზე გაშენებული ის საკონცერტო სივრცეა, რომლის მსგავსიც ამიერკავკასიაში არ არსებობს. წამყვანი ბრენდების მიერ წარმოებული განათებისა და გახმოვანების სისტემები. ევროსტანდარტების შესაბამისი სცენა. და 10,000-ზე მეტი მაყურებელი ერთ სივრცეში. Plexi Arena საზეიმო გახსნისათვის ემზადება. ეს ამფითეატრის ტიპის ღია საკონცერტო დარბაზი სულ მალე გართობის, მუსიკის მოყვარულებისა და მსოფლიო დონის არტისტების შეკრების ადგილი გახდება. მსგავსი ტიპის არენა, რომელიც გამოირჩევა არქიტექტურული, ასევე ტექნოლოგიური თვალსაზრისით, ერთადერთია საქართველოში, რომლის ტევადობაც აუდიტორიის ნაწილში მოიცავს 10,000-ზე მეტ ადგილს. არენაზე მისული მაყურებლისათვის პარტერი მრავალფეროვანია. შოუზე დასწრების მსურველებს შესაძლებლობა ექნებათ განთავსდნენ VIP ადგილებზე, შეიძინონ ფეხზე დასადგომი ბილეთები ან დასხდნენ პარტერში. დარბაზი სრულად ადაპტირებულია შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვისაც. თუმცა ვიდრე არენა საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისი ტექნიკითა და პროფესიონალებით დაკომპლექტდებოდა, 9 წლიანი მშენებლობის ეტაპი გაიარა. დავალება რთული აღმოჩნდა. ტერიტორია, სადაც საქართველოს ახალი სავიზიტო ბარათია განთავსებული, ჭაობით იყო დაფარული. ფუნდამენტის სამუშაოების პროცესში იქნა ძალიან დიდი სამუშაო გაწეული, თვითონ მშენებლობის რაც შეეხება ბეტონის სამუშაოებს, ფაქტიურად აბსოლუტურად აბსოლუტური სიზუსტით მოხდა მშენებლობის განხორციელება. ელი და ბურჯის მიერ იქნა შესრულებული კედლები და სახურავი, როგორც კონსტრუქციის ნაწილი, რომელიც აბსოლუტური მაქსიმალური სიზუსტით იყო ყველაფერი გაკეთებული. მშენებლობა დასასრულს არის დაახლოებით რამოდენიმე კონტურია დარჩენილი, რომელიც ივნისის დასაწყისში დასრულდება, სადაც იგეგმება აუცილებლად სატესტო კონცერტი. სცენა შეიძლება მოეწყოს სხვადასხვა კონფიგურაციის შესაბამისად ტევადობაც აუცილებლად განისაზღვრება აქედან გამომდინარე. პროექტის ღირებულება დაახლოებით 200 მილიონზე მეტ ლარს მოიცავს. მისი არსებობა არის ძალიან მნიშვნელოვანი იმისათვის, რომ რეგიონი განვითარდეს, გაიზარდოს ტურისტული სეზონი და რაც შეიძლება მეტი ვიზიტორი მოვიზიტოთ და ასევე დასაქმდეს ადგილობრივი მოსახლეობა. 5 ჰექტარზე განთავსებული საკონცერტო სივრცე ორ დამოუკიდებელ შენობას აერთიანებს. არენის ერთ ნაწილში კინოთეატრის, სწრაფი ობიექტები და VIP დარბაზებია განთავსებული. მშენებლობა თითქმის დასრულებულია. სახურავი, რომლის გამართვაზეც ამჟამად მუშაობენ, ამინდის შესაბამისად, ზუსტად 16 წუთში გადაიხურება. ამ ეტაპზე დასრულებულია, დარჩენილია პატარ-პატარა დეტალები, რომლებსაც უკვე ასრულებენ, ასე ვთქვათ. შენობაში და საერთოდ პერიმეტრზე თქვენ ხედავთ, რომ ესეთ სამუშაოები მიმდინარეობს ოპერატიულად. სახურავიც ასე ვთქვათ, მთლიანად მოჩენილა, უბრალოდ დალაგება რა დასუფთავება იმებს მოურჩებით და დათქმობადებში ჩავეტევით. უმაღლესი კლასის საგრიმიოროები არტისტებისათვის. პირველად ამ სცენაზე მსოფლიო ვარსკვლავი ივნისის შუა რიცხვებში დადგება და Plexi Arena-ც საზეიმო ვითარებაში ოფიციალურად გაიხსნება. Plexi Arena-ს გახსნაზე ჩამოსასვლელად ემზადება ერთ-ერთი ტოპ ვარსკვლავი, თუმცა სამწუხაროდ ჯერჯერობით მის სახელის და გვარის დასახელება არ შემიძლია. თუმცა მინდა გითხრათ, რომ ჩვენი წლევანდელი ზაფხულის პროგრამა ძალიან საინტერესოდ არის გაჯერებული ქართველი და უცხოელი არტისტებით და ძალიან საინტერესოდ გამოიყურება. აქ არის სხვადასხვა მუსიკალური მიმდინარეობის კონცერტები, ჩვენი არენა იძლევა იმის არაჩვეულებრივ საშუალებას, რომ აქ გაიმართოს როგორც მუსიკალური ღონისძიებები, ასევე საცირკო წარმოდგენები, სპორტული ღონისძიებები, თეატრალური ჩვენებები, ასე რომ წელსაც, მომავალ წელსაც და კიდევ ჩვენ ველოდებით დაინტერესებულ ადამიანებს, აგენტებს, პრომოუტერებს, ვინც შეიძლება ჩვენგან დამოუკიდებლად გამოთქვას სურვილი ამ არენაზე კონცერტის გამართვის. საკონცერტო დარბაზის მშენებლობა 2008 წელს ფონდი ქართუს ინიციატივით დაიწყო და ამ დროისათვის პროექტის ღირებულებამ 200 მილიონ ლარს გადააჭარბა. არ იყო შემთხვევით შერჩეული ეს ადგილი. შერჩეული იყო იმიტომ, რომ ქობულეთსა და ურეკს შორის არსებული
ტერიტორია, არსებული ზოლი საჭიროებდა მეტ დატვირთვას, მეტი ინტერესის გაჩენას ინვესტორების მხრიდან. და ეს გაჩნდება აუცილებლად გამომდინარე იქიდან, რამდენად დიდი და მნიშვნელოვანი ობიექტი შეიქმნა აქ და ვფიქრობ, რომ რამდენიმე წელიწადში ამ დარბაზის გარშემო შეიქმნება დიდი ტურისტული ინფრასტრუქტურა. ტურიზმის მოსვლა ეს ნიშნავს ინვესტიციების მოსვლას, ინვესტიციების მოსვლა ნიშნავს ახალ შემოსავლებს, ეს ნიშნავს რეგიონში გარშემო აქვე ვინც მოსახლეობისთვის შემოსავლის ზრდას და ასევე მთლიანად საქართველოსთვის უამრავ პერსპექტივას, რომელიც შემდგომში გამოჩნდება. ზუსტად ესეთი ობიექტების შექმნით შესაძლებელი იქნება გაიზარდოს ინვესტიციები საქართველოში. ივნისიდან შეკვეთილში ნამდვილი ვარსკვლავთმცვენა დაიწყება. აქ ტურისტები მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებიდან ჩამოვლენ. გაიხსნება უმაღლესი კლასის ახალი სასტუმროები. შავი ზღვის ქვიშიან სანაპიროზე ყველს მსოფლიო დონის არაერთი არტისტი დატოვებს.